10 დაღუპული, მათ შორის 2 ბავშვი და 220 დაშავებული. გასულ ღამეს ირანმა ისრაელის მიმართულებით ბალისტიკური რაკეტები გაუშვა. ნანგრევებში ამ დრომდე ეძებენ დაკარგულებს. ისრაელის საჰაერო ძალებმა დასავლეთ ირანში მიწისქვეშა იარაღის საცავი, თეირანში კი შაჰრანის ნავთობის საცავი დაბომბეს, რაზეც ისრაელის თავდაცვის მინისტრმა დაწერა, რომ თეირანი იწვის. ამერიკის შეერთებულ შტატებს ირანზე განხორციელებულ თავდასხმასთან კავშირი არ ქონია. თუ ირანი რაიმე ფორმით შეგვიტევს, ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღებული ძალების მთელი ძალა დაატყდებათ თავს, ისეთი მასშტაბით, რაც ისტორიაში არასდროს ყოფილა, აცხადებს დონალდ ტრამპი. გერმანია საფრანგეთთან და დიდ ბრიტანეთთან ერთად მზად არის ირანთან ბირთვულ პროგრამაზე მოლაპარაკებები განაახლოს, განაცხადა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა იოჰან ვადეფულმა. უკრაინამ დრონების გამოყენებით ზაპოროჟიეს ოლქის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსული საჰაერო თავდაცვის სისტემები გაანადგურა. 2006 წელს ლეიკემიით გარდაცვლილ 15 წლის იტალიელ მოზარდს კარლო აკუტის ვატიკანი წმინდანად შერაცხავს.